ჩვენთან ახალგორში ფაქტიურად რუსები შემოვიდნენ 14-15 აგვისტოს, როდესაც უკვე ფაქტიურად გადაწყვეტილება იყო მიღებული, რომ ცეცხლშეწყვეტის შესახებ. და ჩვენ არც გეგონა რომ შემოვიდოდნენ უკვე აქ და დაიკავებდნენ ჩვენს ტერიტორიას, მაგრამ მოხდა რომ შემოვიდნენ, არავინ არ გააფრთხილა მოსახლეობა, არც ევაკუაცია განხორციელებული არაფერი. უბრალოდ რომ ტელევიზიაში ცნობილი ფაქტი არის, თქვენ იცით ეს რომ იგუეთა რომ გადაკეტილი ჰქონდათ ჩვენ საპოლიციო მანქანებს ეს ტერიტორია, იგუეთიდან მე ეს ბტრ-მა რომ გაარღვია და წამოვიდნენ, გამოიარეს სოფელი ლამისყანა, ახმაჯი და ამოვიდნენ, შემოვიდნენ ეგრეთ წოდებულ ახალგორში, ხერგილი ქვია ესევე ეძახით ჩვენ და სოფელი ოძისი არის, იქ განთავსდნენ რუსები. ანუ შესასვლელი დაიკავეს მთლიანად რუსებმა, აკონტროლებდნენ შესასვლელ გამოსასვლელებს და შემდეგ ნელ-ნელა უკვე იქით აბრევის მხრიდან, ოჭოსნის მხრიდან ნელ-ნელა შემოიყვანეს ძიმე ტექნიკაც. რომელი რიცხვებია ზუსტად? მე როგორც ვიცი დაახლოებით 14-15 აგვისტო არის ესე მახსოვს. აი, როდესაც იგუეთში მოხდა ეს ფაქტი, როდესაც ბტრ-მა გამოარღვია ეს პიკაპები, რომ გადაყარა აკეთით ის პერიოდი იყო, აი პერიოდში შემოვიდნენ. შეიქმნა კიდევ და კიდევ მართლა ისეთი მდგომარეობა, რომ იქ იყო შემოსული რაღაცა გარკვეული პატარა სამხედრო დანაყოფები ჩვენთან ხეობაში და გამორბოდა ხალხი, მოდიოდნენ ის ჯარისკაცი, ჩვენც მეც ჩემი ოჯახი ზუსტად ამ დროს წამოვედით, ჩემი ბავშვებით და გამოვასწარეთ ამ მდგომარეობას, მაგრამ ყველამ ვერ გამოვასწრო. დარჩა უკან მოსახლეობა და უკან მიტრიალდა უკვე რახან გადაკეტეს ამ რუსებმა ეს გამოსასვლელი, ჩვენ უკან მოდიოდნენ სხვათა შორის პოლიციელები და უკან მიატრიალეს, უკან მიტრიალდნენ და როდესაც შევიდნენ ახალგორში, მათ მე როგორც ვიცი ბრძანება ჰქონდათ რომ უნდა ყოფილიყვნენ პოლიციის შენობაში, მე ამათ ამ რუსის ჯარებს შემოყვნენ ოსური ბანდფორმირებები და ამ ბანდფორმირებებმა დააკავეს ეს პოლიციელები და ტყვედ ჩაიგდეს 10-15 პოლიციელი ყავდათ დაკავებული. ქართველ პოლიციელები. ქართველი პოლიციელები 10-15 ადამიანი ყავდათ დაკავებულები ამ ეგრეთ წოდებული ოსური ბანდფორმირებები იყვნენ, საჯარისო ნაწილები იყვნენ, მათ დააკავეს მე როგორც ვიცი ისინი. შემდეგ მოსახლეობა ერთ შეგეკითხებთ. მაგრამ უკვე ომის დაწყებიდან გასულია 1-7 დღე, ხო? ის რომ საფრთხე არსებობდა, ის რომ პოლიციის რაზმი უნდა გამოსულიყო, მოსახლეობა გაფრთხილებულიყო, ესეთი გაფრთხილება არ არსებობდა? ზუსტად მაგას ვიძახი ბატონო, ესეთი გაფრთხილება არ იყო. ყოველდღიურად ელოდებოდა მოსახლეობა, რომ ვიღაცა რაღაცას ეტყოდა. თვითონ მეც არ ვიცოდი, იქ რაღაცა იმაში მუშაობდი სამსახურში, მაგრამ მე თვითონაც არ ვიცოდი რა მდგომარეობა იყო. მე მირეკავდნენ, მეკითხებოდნენ, მაგრამ მართლა არ ქონდა არანაირი ინფორმაცია, მე როგორც ვიცი, ადგილობრივ ხელისუფლებასაც არ ქონდა არანაირი ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით და არ იყო მოსახლეობა გაფრთხილებული არანაირად და ფაქტიურად ვინც ვერ მოასწრო შემდეგ გამოსვლა, შემოვლით გზებზე, ანუ გადმოსასვლელებზე, მთებზე, ტყეებზე გადმოვიდნენ ბავშვები და მოხუცები ამ გადასასვლელებიდან გამოიყვანეს ახალგორიდან.